და საქმებისთვის მნიშვნელოვანია ადამიანებს ჰქონდეთ დამსაქმებლისთვის საჭირო ცოდნა და უნარჩვევები. პროფესიულ კვალიფიკაციათა განვითარების ხელშეწყობის პროგრამის მთავარი მიზანია ხელი შეუწყოს პროფესიული განათლების განვითარებას საქართველოში, რომელიც მნიშვნელოვანი კომპონენტია ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. პროფესიულ კვალიფიკაციათა განვითარების ხელშეწყობის პროგრამა რეფორმის ფარგლებში ქმნის მოდულურ პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებს, რომელიც ეფუძნება დაკუ მეთოდოლოგიით შექმნილ პროფესიულ სტანდარტებს. პირველ რიგში ხდება შრომის ბაზრის კვლევა პრიორიტეტული და მოთხოვნადი პროფესიების დადგენის მიზნით. ამ პროცესის დასრულების შემდეგ ხდება სტანდარტების შემუშავება დაკუ მეთოდოლოგიის მიხედვით. დამსაქმებლები და კონკრეტული პროფესიით დასაქმებული პირები ერთად განსაზღვრავენ პროფესიის მახასიათებელ შესასრულებელ მოვალეობებს, საჭირო ცოდნასა და უნარჩვევებს. სტანდარტების შემუშავების შემდეგ ხდება მათი ვალიდაცია სხვა პროფესიონალებთან. პროფესიულ სტანდარტებზე დაფუძნებით იქმნება მოდულური პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს შრომის ბაზრის მოთხოვნებს და კურსდამთავრებულებს აძლევს დასაქმების მეტ შესაძლებლობას. ერთი კონკრეტული მოდულის სწავლის შედეგები დასაქმებულ ადამიანს საშუალებას აძლევს შეიძინოს ახალი ცოდნა და განავითაროს დასაქმებისთვის საჭირო უნარები. პროცესი მიზნად ისახავს სხვადასხვა პროფესიის კომპეტენტური კადრების მომზადებას. პროფესიულ კვალიფიკაციათა განვითარების ხელშეწყობის პროგრამა. გზა დასაქმებისკენ.